ეხა რა მაინტერესებს? აუ, ამას უკვე ძინავს, ადე? რა გინდა რა? ადე, წავიდეთ, ადე? ადე, ეწოდა რა. ოუ ოუ, მუხლი მიაყოლა. იცი სად უნდა? ოუ, შიტ. იცი სად უნდა მივიდეთ? იცი სად უნდა მივიდეთ? I wanted ხო იცი ის ბაზარი? აა. მე მე დადიანზე. რომელი ბაზარი? სადაც მივდივარ. ხო, მერე? იმ ბაზარში ხო გახსოვს მანქანით შესასვლელი როა იქ? აა! ხო გახსოვს? შენ მერე? ადე ქიფეხზე. I got მერე? ხო და იქ საიდანაც წავიდე აქედან რომ იქ მოვხვდე. ოუ, ოუ. საიდან უნდა წახვიდე და პირდაპირ უნდა გაყვე იმას. ადე კიდე აღარ დაგჭაო. იქით უნდა ჩემი აი საბჭოს მოედანიო თუ რა არის, იქ პიროსმანის ქუჩაზე შეტეხო უნდა და ვაგზლის მოედანთან გამოხვალ და მერე ზემოთ ახვალ იქ წრიულთან და ზემოდან ჩახვალ. ძალიან ძნელი ადგილია? აუ, ყველაზე უარესი. რაც კი შეიძლება აი თბილისის ცენტრალი თამარ მეფის სანაპიროდან. აი ისეთი ადგილია, რომ მეც გამოვდივარ. ხალხი იცი როგორ დადის, საერთოდ არ იყურება. ამიტომ ანუ ისევ იქ დავაყენო, სად ვაყენო? კი, ჯერ კი. იმიტომ რომ მე კიდე პირდაპირ იქ მინდოდა ეხლა შესვლა იმიტომ რომ იქ რო წავიდეთ სამივე ერთად დიდი ალბათობით ვერ დაბრუნდებით. ვინ სამივე? მე, შენ და მანქანა. არ მანქანა. აბა ვინ დაბრუნდება? აი! ადე კი არა, ადე კი სახეშია იმას გიზავ. აი. ანუ იქ მშვენივრად დავაყენოთ, კოხტად გავიაროთ ფეხით. მშვენივრად კოხტად ადექი და ადექი, ადექი. ძაღლის სახეზე იმას გიზავ. ოქ. ადექი იკა. შენ როგორ ისწავლე? როგორ და ჯერ მარტივი და მერე გადავედი რთულზე. წამოდი. შენ არ გეუბნები. წამოდი განებე. შედი ძაღლო, შედი. შედი, არაფერი შედი! ანდრუს ერთი წუთი მოდი ანდრუ. აუ მოკიდე ერთი ხელი. ხელი. დახურეთ ის კარი, არ მოეტანოს კარში. მოკლედ მე მაქვს ისინი პარკები, იმიტომ რომ მინდა ვიყიდო ვაშლი, იდეაში მინდა ვიყიდო თევზი, თუ იყო, რა ვიცი და თუ კაი ფასად იყო, ან ქათამი. იქ მე სოფლის ქათამი არ მაქვს დანახული. ანუ როგორი ქათმებია, იცით? აი ბროილერები, შეიძლება სოფელშია გაზრდილი, მე არ ვიცი, მაგრამ ბროილერებია. ხო. ხო და სალამი. პრივეტ. ხო და ისა. გამარჯობა, ჩემო ტკბილო, გამარჯობა, საყვარელო, გამარჯობა, ჩემო გოგონა. როგორ მოვდივარ? გამარჯობა. ჩემო გოგონაო, გიმღერო? მიმღერე? ხო. აუ, ფეხებს იწმინდავს. ეტყობა უკვე აი რას გავს. რა შემცივდა და ქოქე დროზე გავს. აუ იმენა აქ აფექარა საზღვი. აი ოღონდ შენ გამოჩდია ცოტა იმჩივის რა. რა, გამოჩდი შენ. არ მინდა გასულ გადი იქი. არა, ვით დაეკარგო. კაცი იმენა რა ბუზული სად ის არ წამოვიდა საფულე? მე რა ვიცი ეს. თითქოს ავიღე. ხო დამივარდა სადმე. სად მქონდა რა ვიცი მე? მიდი ჩამოიტანე, თუ არ წამოვიდა, თითქოს ავიღე, მაგრამ გასაგები ავიღე ალბათ. მიდი ჩამოიტანე ის კატები რო ახატე ეგ საფულე. აუ და შენ ტელეფონი გაქვს? ხო. კაი, მიდი. ნუ სად არის ეს საფულე? იქ იქნება, რა ქვია, სამზარეულოში. ან ბუხარზე. მიდი, მიდი, მიდი და ისა, მე იქამდე მოყვები. მოდი ხარ. მახსოვდა რომ წამოვიღე რა. ძალიან ცუდი. მოკლედ ეხა სანამ მოიტანს ბანე მოგიყვებით რაღაცას. მოგიყვებით კი არა, გეტყვით. ანუ რატომ ვიყიდე მანქანა? რეალურად ეხლა მე ეს არავისთან არ მაქვს გასახსნელი, მინდოდა და იმიტომ ვიყიდე, მაგრამ ანუ ეგრე კი არ არის, მინდოდა და იმიტომ არ მიყიდია. მარტო მაგიტო არ მიყიდია. უფრო დიდი რაღაცის გამო ვიყიდე მანქანა, ვიდრე თვითონ მანქანა და ვიდრე საერთოდ რაღაცა ნივთის ქონა და ყოლა. ყოლას იმიტომ ვამბობ, რომ რაღაც ცოცხალივით არის. ანუ რატო? ესე იგი მე ხო მყავდა ჩემი მანქანა და ძალიან მიყვარდა და ძალიან მომწონდა და მიხაროდა მისით სიარული და გადაადგილება, მაგრამ რაღაცა პერიოდში გაგვიჭირდა ჩვენ და რო გაგვიჭირდა, მაშინ გავყიდე. არც დავფიქრებულა ისე გავყიდე, იმიტომ რომ კაი საქმისთვის გავყიდე, აუცილებელი საქმისთვის გავყიდე და ასე იყო საჭირო და იმიტომ გავყიდე. ხო და გავიდა წლები და საერთოდ აღარ მქონდა გეგმაში მანქანის ყიდვა მე ჩემთვის, აი ეს მანქანა ვიყიდეთ იკასთვის, რომ იმუშაოს, ანუ მაშინაც როცა რაღაცა მქონდა თანხა, არ მიფიქრია რომ ჩემთვის მანქანა მეყიდა. და არც ის არ მიფიქრია რომ ფული მომეგროვებინა იმის, რომ ჩემთვის მანქანა მეყიდა. იმიტომ რომ ვფიქრობდი, რომ აი მანქანა ხო ყავს ოჯახში, ისედაც ზედმეტი ხარჯია, იმას უნდა გაკეთება, იმას უნდა ბენზინი მოვლა, ათასი რაღაცა, ხელოსანთან წაყვანა, გარეცვა და ანუ მეთქი არ მინდა და ასე ვთქვი, უარი ბევრი მიზეზის გამო და ეს მიზეზები არ იყო მთლიანად გამოწვევილი, არამედ იყო რეალური, ბევრი მიზეზის გამო ვთქვი უარი იმაზე, რაც მე მთელი გულით მინდოდა. და მოდის და მოაქვს და რადგან მე ვთქვი უარი იმაზე, რაც მთელი გულით მინდოდა, რაღაცა ჩემი პატარა ნაწილი თითქოს ჩაკვდა. ჩავმარხე თითქოს სადღაც შორს და თან თითქოს სამუდამოდ, ანუ აი წლები გადის და ვფიქრობდი, რომ ალბათ მერე გამიუქმდება მართვის მოწმობა და ხო აქ ეს და რომც არ გამიუქმდეს მეთქი, ანუ აი რაში მჭირდება მართვის მოწმობა საერთოდ. და აი ესე რა. ეხლა ჯერ ცივს გამოუშვებს. არ უნდა ჯერ ჩართვა. ცივს უშვებს თავიდან. მაგათ უშვებს თავიდან, რამდენი ხანია მანქანა ჩართულია აბა ეხლა. ცივს უშვებს, აი რა მერე რა უშვებს და არ მინდა რომ ცივი მიბერავდეს, მერე ჩავრთოთ. გუშინაც მერე ჩავრთეთ. ნელა მაშინ ნელზე დავაყენე. ხო და ანუ ეხლა რომ გამიჩნდა იდეა, ანუ მეთქი რატო ვერ უნდა გადავაადგილდო, როცა მჭირდება, რატო ვერ უნდა წავიდე, თუნდაც ოჯახის წევრისთვის რატო უნდა მქონდეს სათხოვი და სახვეწარი, ანუ რატო ვერ უნდა წავიდე. ეხლა მე-21 საუკუნეში ალბათ ამეთანხმებით, რომ მანქანის ყოლა აუცილებლობაა და არა ფუფუნება. ეხლა ნუ გაჩნია რა თქმა უნდა მანქანას მე არ ვიძახი ეხლა 100 000-იან მანქანას, ნუ ვისაც მე ვთვლი რომ ვინც 100 000-იან მანქანას ყიდულობს, იმას აქვს კიდევაც იმის საშუალება და იმიტომ ყიდულობს, თორე ხო არ იყიდა სხვა ვარიანტში და ანუ ამ შემთხვევაში ეს არ არის ჩემი ის რაღაცა სასწაული, ეს არის რაღაცა ნორმა ჩვეულებრივი, რომ მანქანითი წავიდე, მოვიდე, საქმე ვაკეთო და დრო არ დავკარგო გზაში. საწვავი ამის მერე ჩასასხმელი იქნება. ხო. ხო და ანუ მარტო იმიტომ კი არ ვიყიდე რომ მანქანა მყავდეს, არამედ იმიტომ რომ ჩემი რაღაცა ნაწილი გაცოცხლდეს, იმიტომ რომ იცით როგორ არის, ჩვენ მაშინ ვბერდებით და მაშინ ვკვდებით, როდესაც ჩვენ თავს ვკარგავთ და როცა შენ თავს რაღაც პატარ-პატარა და სხვადასხვა ნაწილებს კარგავ და უარს ამბობ ამაზე, უარს ამბობ და ამიტომ კარგავ, ერთ დღეს აღარც ხარ. ანუ ხალისიც აღარაფრის აღარ გაქვს. იმიტომ ვიყავი მე გახარებული, არა ნივთის გამო, არამედ რაღაცა უფრო ღრმა ჩემი რომ დავიბრუნე, ამიტომ ვიყავი ესეთი გახარებული, რაც თქვენ დაინახეთ ეს სიხარული და ამან მომცა ძალიან ბევრი რაღაცის ძალიან დიდი მოტივაცია. ტორმოზი, ერი, ჩამოვწიეთ. უი და წავედით. რა. რას დამცინი ხარ შენ? რა დაგცინი ხარ, რაღაც შენს შენ რა შუაში. ხო უფოდა. უფდა ის ცივა მეთქი. აა, მაგიტო თქვი? მეთქი ეს ამოვწიე თქვა. რაღა დასაცინი თუ. აღარ ვარ? ვიყავი? ემის როგორ გავიჯერე. მიდი კიდე მიწი. მიდი. მიწი კიდე გეყოფა ეყოფა ადგილი იქით დაიღე. ანუ გაქვს ადგილი დაატრიალებ. ხო ხედავ, აჰა, ეს. ეს დავინახე. არა, სად უნდა იმას მექნა, დავინახე და აღარ შემეშინა. აღარ დაგბურთკნა? არა, აღარ დაგბურთკნა. აჰა. თუ კი რამე სადმე იქნება ისეთი, რომ უნდა მითხრა, მითხარი. თუ კი იქნება რამე ისეთი, რომ ხელი უნდა მომიკიდო რულზე, მომიკიდე. აქეთ რატომ მიდიხარ? ამ ბუჩქებს უმიზნებს სულ? ვერ ვგრძნობ მაგას. რა ვერ გრძნობ კაცო, ბუჩქს ვერ ხედავ? ანუ ბუჩქს არ ვედებ. ანუ აქეთა მხარეს იმიტომ ვიღებ და იმიტომ მივდივარ, რომ აქეთა მხარეს მე ვგრძნობ და აი იქითა მხარეს ვერ ვგრძნობ და იმიტომ მე იცი რა არის აქეთ 10 სანტიმეტრს ტოვებ მარჯვენა მხარეს და მარცხენა მხარეს კიდევ 3 მეტრო ნახევარია. იმიტომ არის ხოლმე მანქანები იქითა საჭიანი, როცა მოძრაობა ესეთია როგორც ჩვენ. ანუ ბალანსი უნდა დაიცვა, გრძნობ არაფერ შუაში თანაბრად. საითაც არ უნდა იჯდე, გინდა კრიშაზე. არა, ეგ ხო, მაგრამ მე ხო არ მაქვს გამოცდილება. და ამიტომ აქეთაც ხედავ და ვგრძნობ და იქითაც კარგად ჯერ ვერ ვგრძნობ. არ არის გრძნობა, ბალანსი უნდა დაიცვა. აუ, ამას ხო ვერ გააგებინებ რას ამბობ. არა, გრძნობა რას უძახი გრძნობას, აქეთ ლამის დაეჯახო და აქეთ ბევრი ადგილია. იქით ვერ ვხვდები ხოლმე, სად ვედები და სად არა. აქეთ ვხვდები და ამიტომ მომყავს აქეთ, რომ აქეთ ვხვდები და ამას ვაკონტროლებ და იმას შეგრძნება მაქვს, რომ ამას ვაკონტროლებ და იმას ვერ ვაკონტროლებ. აქეთ არ დავეჯახები მე. ასე თუ აკონტროლებ შენ სანტიმეტრებში შენ გცოდნია, რა ვიცი. ხო, მაგრამ ნახე, სხვა შეიძლება დამეჯახოს იქიდან. აი ხო შეიძლება გამოდიოდე და აი მაშინ არ გეტყვი გააკონტროლე. ძალიან ახლოს მიდიხარ ხოლმე. მაშინ თუ აკონტროლებ არ გეტყვი. აუ ვერაფერი ხო ვერ გაიგო. აი ვერაფერი ვერ გავიგო, რა ვაკონტროლებ აქეთა მხარეს და მე ვთქვი რომ შეგრძნება მაქვს. რა არის გაუგებარი? ანუ არ უნდა გქონდეს ეგ შეგრძნება. აუ რა შეგრძნება უნდა მქონდეს და რა არა, ეხლა შენ ნუ მეტყვი მაგას. ხო და ცუდი შეგრძნება. არ არის ცუდი. ნუ ცუდია, ცუდი. ანუ შეცდომითი არის, მაგრამ ცუდი რატოა? ნუ კაია მაშინ. ეხლა გავჩერდე თუ რა რა გაჩერდე, ამხელა ადგილია მიდიხარ შენს იმაზე. მანქანა შემოვიდა. იქით ის თავის იმაზე წავა, ამხელა ფართობია ბურთს ითამაშებს, კაცი. ის კაცი იმანა შეშფოთებული იყურება. რატო იყურება შეშფოთებული ახლოს არ მივსულარ. რომ შეაშფოთე. არ ვიცი, ნუ თუ იქ აჩერებს, არ ვიცი. იქ აჩერებს ალბათ. აუ ეს ქუსლიანი რომ მაცვია ფეხი ჰაერში მაქვს და ძალიან დამეძაბა. რაღა ქუსლიანი ჩაიცვი და სულ. თბილია ეს ბატინკია და იმიტომ. ქუსლიანს მე არ ვიცნობ, შენ კი არ ტარების დროს. მართლა? ვიცი როგორ დამეძაბა ფეხი? არ ვიცი. ზოგიერთ კაცს აცვია ქუსლიანი. რა ხმა? ეს. ა მე მგონა რაღაცა ეხლა მაგ. ეხლა აქ მითხარი, ნელ-ნელა უნდა გავყოთ ცხვირი, ხო? ნელ-ნელა უნდა გაყო თორე აქ ვიქნებით და ბაზარი. ჩუმად. ნუ მაცინებ. ბაზრიდან აკრიფავენ ყველაფერს. ნუ მაცინებ. შეყავი ნელ-ნელა. იქ ხო უნდა მხედავდნენ, ისინი ვერ მხედავდნენ. არა, ისინი შენ ეხლა იყურო უნდა მარტო ზემოთ. იქიდან ჩამოდიან, იქიდან გექნება შენ ეხლა იმის საფრთხე. თუ არსებობს საერთოდ. ეს დამითმობს. აი ეს ერთგვარი ესე იგი აი აქ გასვლას რო კარგად დაამუღამებ იქით ჩასვლას მარცხნივ მარჯვნივ იმენა მანქანას აქ სწავლობ უკვე ე ისეთი ადგილია ეს გინდა შემოსვლა თქვი გინდა გასვლა აქ სულ მეც კაროჩე ნერვები მეშლება. სულ ის არის შემოსვლა ან იქ მანქანა დგას აქეთ რო უხვევ მერე არ მოკლედ რა თავსატეხი კაი თავსატეხი. გატარებს, შედი, გატარებს ეხლა. ეგ მარცხნივ გვინდა ჩვენ. მიდი, მიდი. მიდი, კაცო მწვანეა. ღმერთო აი აქ უნდა გაჩერდე ოღონდ. არ გაჩერდე, არა, არა, არ მოდის ეხლა. ხალხი. არაფერი არ მოდის და რა გელოდება ის უკან. მარჯვენა დაიჭირე. აი ამ დროს არ არის იმდენი მანქანები, ხედავ? არა და აი უკვე რომელი საათია რა ვიცი. კაი დროა გასული რა ის. 4-ია მგონი. მაგრამ მაინც არაა იმდენი. მოსვლაზე მოგვიწევს ზუსტად ის. მოგვიწევს და მოგვიწიევს. აი კიდია. ვერ გავიქცე, არა. აი, ცოტა სითბო წამა. აა, იგო ის რომ ურტყამ წარტყმები. მანქანას რაღაც წარტყმები ქონდა. გაზს რომ მივაწექი? ო, რაღაც წარტყმა. აუ, პატრული დგას წინ. სად დგას ეგ პატრული? რა იქით. სად? ნიშნის იქით ვერ ხედავ? მე იდგეს კაცო. ო, ეს რას შვება, რა ნახე. შეიძლება. სად შევართო? ახლა ეს ქვემოთ მოყავს. მიდი რა ზოხი და ჩასაგ. რა ხო აჩერებს ყველას და აგი პატრული ახლა საით უნდა ვიყო? ახ, შენ მორჩა. ჰა? გადი, კაცო, პატრული დგას, პატრული რა შუაშია ჩვენთან ჩვენ ჩვენს გზაზე მივდივართ. დისტანცია წინა მანქანასთან. შეინარჩუნე დისტანცია უყურე. აი ეს არის ძნელი რომ უყურო ყველაფერს ერთად. აა. სარკეები არ იცი კონტროლო გვერდზე. მაგ დიდხანს მანქანის ტარება ქალაქში როგორ ხლის ადამიანს. აი იმ ყველაფერს რომ უნდა უყურო. დიდ გზაზე უფრო ძნელია თუ ქალაქში? ქალაქში უფრო ძნელია, იმიტომ რომ დიდ გზაზე საცობები არა, აი მე ავტობანზე რო გახვალ, წამოწექი ერთი მაგისის და მიდიხარ ესე, всё მორჩა. აქ რა ხდება ხო ხედა? მერე ხო იცი იქით უნდა გადავიდეთ. კი, ეხლა უკვე უნდა დავიწყო. არა, თუ მოდის მანქანა, იმას კი დაელოდე და ეხლა მზად ესე. აი ეს წავალ და გადავალ. გადადი. გადადი, კიდე გადადი ცოტა, კიდე. შუაში მიდიხარ, არც იმას აძლევ გასვლის უფლებას, შენც აი ესე შუაში მიდიხარ. ქალებმა იციან ხოლმე ეგრე. ქალებს უნდა გვცვინე ხარ. აუ რა დინჯად გამიარა ამ კაცმა წინ. მე გამისკდა. გაგიარა რა. იმად ისე გამიარა როგორც 100 წლის ძღოლს. რა იცი შენ? მადლობა ძვირფასო, მადლობა შენ მე მომეცი თავდაჯერა. რა იცი? არ მეტყობა გარედან ესე. რა იცი მაგრამ კაცო. ტარებაზე არ მეტყობა. წყნარად გავიდა. უსლიანები გასი. ნელა, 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 რაღაცა კრიფავ მამეტა. აქ ხო ჩქარა უნდა გავიდე. აქ როგორ გახვიდე შენ და გაჩერდებ, გაჩერდი ერთ წუთს, გაჩერდი. გავჩერდი, ჯერ ადგილი მაქვს. ეს ზოგი აბრუნებს, ზოგი მიდის. კი, მოbrunებაც შეიძლება. მიდი შეიცი ახლა ნელა. ჩართული გაქვს ხო აქეთა მარცხენა. კი. ერთ ეს თამარ, ეს გვარია. თამარია და იყოს რა, შენ ნინი ხარ ის თუ თამარია. ზე ნაკლები. გადი, გადი. მიყევი შენც, მიყევი ეს. არ უნდა ჩამორჩე მაგათ, ის რომ დაიწყება ტალღა ცეპოჩკა. უნდა მიყო, იმიტომ რომ შენ რო ჩამორჩები, მერე ცალკე დარჩები და იქიდან მანქანები წამავალ. და მერე დადგები და უნდა იდგე. ან ერთად გადადიხართ, ან ერთად ელოდებით იმ თქვენს იმას. ეხლა ეხლა მოდის ის კაცო, აქ დიდი ადგილია, კაცო. ამას არ გაუსვა, თორე ბინა გვექნება გასაღები. აი ამ იმებთან ნელა მივდივარ, იმიტომ რომ აი ამაზე ხალხი გადადის და გადმოდის ხოლმე ამ ზებრებზე. კი, აქ ასეთ ადგილებში ყოველთვის უნდა შეანელო. აწი ცოტა ჩქარა წადი. ძალიან ეხლა უყურე დისტანცია რამხელაა. ხო, ძალიან ჩამორჩი, იმასაც უნდა უყურო. ხო, მაგრამ ის გაჩერებულია კი. კაცო, მიედი ცოტა ახლოს და შენც გაჩერდა. რაღაცნაირად მივედი იქიდექი, მე რო არ მეთქვა. იქიდან რომ წამოვალ, ისე იქ ხალხი ობში ხრჩობა უკან შენს უკან. აი აქ ძალიან მეშინია, შეიძლება მანქანა აქ ცოტა შეანელ. ასეთ ადგილებში ეს საჯვარედინებში, ანუ შეაყოვნებ გაივლი, შეაყოვნებ გაივლი, იმიტომ რომ ვინმე გამოხდეს სამთავიანი, შენ რომ მზად იყო, შენ რო ყოველთვის მზად იყო მაგითო. მეტი არაფერი. და ზებრაზე ყოველთვის ყურადღებით უნდა იყო. გაატარე და ეს კალი. ადამიანებს უხედავ ესე კუდი კაი, წადი ეხლა. ეს გაატარე ესეც? არა. მე ვეღარ მოვასწრებ. ვეღარ მოვასწრებ და წადი, რა ვიცი, კაცო, ეგ ეხლა მე ანუ უცებ არ მინდა რომ მე აი ეგეთი სიტუაციები ანუ შენ თვითონ უნდა გამსაზღვრო, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ გეტყვის ადამიანი, იმიტომ რომ მე ყველაფერი რო გითხრა, მერე შენ ცოტა შეიძლება სხვა ვაფშე და ვაფშე დაიბნე. ჩუმად ნუ ლაპარაკობ ხო და ამიტომ ეს ამის თქმა არა უკვე საჭირო იცი. ეს ამის თქმა არ გჭირდება. აცი შენ უნდა თუ შენ თვითონ უნდა ქნა ეს სიტუაციები შენ უკვე გადაწყვიტო. ახალი რამეები კი. ამ გზაზე ცოტა უფრო გული მომეცა ეხლა მესამე გზა. უკვე მიეჩვია, უკვე გაცვითე ნინი ეს გზა შენ. აქ უნდა ავუხვიო, ხო? ეს არის სასაფლაო? არა, ის ჩვენ სადაც ვაყენებ? არა, კაცო, ეს ზურიდიას ქუჩა. აქ სვეტაფორის ქვეშ ხო არ დააყენე. აგერ აყენია, რას დამწირი? აინთება და წავალ და მე გეტყვი მაგას. და დააპარკინგე შენებურად. ნუ დამცი ხარ, მოგკლავ. კაცო, მე არ ვიცინი და შენ რატო გეცინება? იმიტომ რომ დამცინი ხარ. რავი, მე არ მინახავს დავაპარკინგე. აი ეხლა საით კარგად მიჭირავს, რომელ მხარეს შეიძლება გავედო? იქით თუ აქ? არა, არ გაედები არც ეს უფლის იმედად ვარ. ხარ დამპალი. რაღა ეყლა ხარ უფლის იმედად. აი აქ არის ხო ის ქუჩა. ნელა იარე და არც მახსოვს უკვე და მამისეთ. მიდი. აქ არის. მიდი, კი, ხო, ადი, ნელა გადადი, ადი, მოხუც მოერიდე. ადი. უმაცირე! კაცო, აქ კაი, ზემოთ ავიდეთ. შემოდი აქ დავაყენო. აი აქ, აი. აქ შეიძლება, აქ აი მინდა გადადი. გადადი. აი. სად გადავიდე? ანუ გადადი გზიდან და მიაპარკინგე, რა ვიცი, კაცო, როგორ გითხრა. აი ხა გავასწორებ. გაასწორე, ერში ეგ ვიცი ძმა. ახსნილი გაქვს მე მგონი კარგად უკვე ისეთი ესე უბერავ რომ. ჩემი თქმაც არ გჭირდება. ერში ხო აგდია? აგდია. აგდია. მიდი აბა, ყოშა, აი კარგად მიყენებ იმ იმას, გვერდით იმას. კარგია, მაგრამ კიდე ერთი ზახოდი გჭირდება. ოღონდ ჯერ დავწევ. დაწევ. ეხლა გავასწორებ. გაასწორე. არაა გასწორებული რო. ეხლა? ეხლა კი. კიდე ადი ეხლა ზემოთ და მეორე მცდელობით უფრო შენსკენ მისწიე მანქანა. დე ხო. დეშია კი? ცოტა გაზი უნდა მისცე. ეხლა გაასწორე აქეთ ჩემსკენ კარგად. კიდე ეხლა ერში ჩააგდე. ცოტა კიდე მინდა ცოტა დრო ისევ. ხო, ეხლა ერში ჩააგდე ისევ. ხო. კაია. კიდე მივწიო უკან, კიდე გავასწორო, უკან კარგად. არა, კიდე უნდა ერთი ზახოდი. აი, ნელა. ახლა გაზის მიცემა არ უნდა თავისი. ვიცი. ხო, მიდი. აი, ეხა პირიქით, აი ესე. ცოტა უნდა ჩაწიო, მაგრამ ცოტა უნდა ჩაწიო. მიდი. მიდი. არ მომწონს ეს დაპარკინგებული. აუ შენ. დაბლა, წადი, ბევრი ადგილია, კა ჩადი, წადი კიდე, წადი. მიდი, წადი, მე რო გეტყვი, წადი. უცებ რომ ვერ გავაჩერე. არ მინდა მეტი არის არ. ვიცი, უფრო დიდი არ მინდა მეტი. ეხა ცოტა წინ მიწიე და შენსკენ. ოუ. ის მე შინია ხოლმე უკან არ დავგორდე. მიდი, ეხლა აქეთ მოწირული, მოწი. არ მიეცი ცოტა გაზი. მიეცი. აი ეხა ეხა ესე იყოს, კარგად აყენია. ცოტა, იმიტომ რომ იმის კართან არ შეუშავე. ქვემოთ ჩავიდე? ხო, ცოტა უნდა ჩახვიდე ქვემოთ 1.5 მეტრი. რული უნდა გაასწორო. კი. გაუშვი და აუწი, აწი ცოტა გაზი. ფეხი აუშვი გაზს. გაზს არ მაქვს ტორმოზ. ტორმოზ გაზს კი არა. მიდი. კაი. ეს რამდენად კაია? და აი არის წაწი ეს ხელის რუჩნიკი. სულ მაინც მე ხა ავუშვე ტორმოზს. მაინც ნუ მეშინია რომ არ დაგორდე. რავი, არა, აწი არა, პეზზე გაქვს მოვედით! აწეულია რუჩნიკი. ნუ რამდენადაც შეიძლება კარგადაა, მთავარია ვინმეს ხო არ აი იცი რა არის? მანქანას სადმე რო ტოვებ, ესეთ ადგილას, სადაც სახლის კარებია გამოსასვლელი. უკან დავწიო? არ უნდა, არა. აი იქ რო აი იქ შესასვლელი არ იქ ამას არ უშლი, უყურე აქეთაა. კარის წინ არასდროს დაუყენო, იმიტომ რომ ის გამოიძახებს მერე იმას და წაიყვანენ შენს მანქანას. ყოველთვის დააკვირდი სახლის კარებს, აი ეხა ხო შევა გავა. ის თავისუფლად გავა, კაცო, იქიდან. აი მაგას მიაქცი ყურადღება. უკანა მხარე ხელს არ უნდა უშლიდეს შენ სხვის იმას. ოკეი. ვაიმე. всё. ეხა გაქვს მშვენივრად დაყენებული, ეხა ხო ხედავ? ეგ ჩვენც როგორ დავაყენე. იქითა კარში თავისუფლად შევა, ვინ თუ ყავს იმ კაცს მანქანა, აქითანაც შევა, გამოვა. აქაც საკმაოდ ახლოს აყენია. აქაც საკმაოდ ახლოს აყენია, აქ გზაც იმდენი ტერიტორიაა, ნებისმიერი მანქანა გაბარიტის გავა. მოკლედ, აი მე მიაპარკინგა ჩემ. მე ვაგზალს ვამუღავ. მე მიმაპარკინგა მეც რა. ეხა გაჩვენებთ როგორ გავაჩერე ჩემი ლამაზი. აი ნახეთ როგორ არის გაჩერებული. სულ ოდნავ აქ წინა მხარე წინ. აი ეს მანქანა აქ არის. ეს კარი აქ არის, იქ არ ვამბობ და აი ნახეთ. და ქვედა მანქანა აქ ეს სად არის კიდე? არა, მე მგონი მშვენივრად გავაჩერე. ხა ჩავკეტოთ. ჩაკეტე? გასაღები ხო გაქვს? ის საფულე აიღე. მოიცა? კი, გასაღები მაქვს. საფულე აიღე, საფულე. ვსო. აი, ჩემი ლამაზი. აი, რა ლამაზია. აი, მშვენივრად აყენია. ო, როგორ მიხარია. ყოველთვის შეხედე, აი რამდენად სადაა დაყენებული. აი სხვა მანქანებს დააკვირდი და ზუსტად აი ცოტათია ცერაც, სულ ოდნავ. შეიძლებოდა მიწრია. მაგრამ არავინ არ გაედება აქ. არა, შანსი არა. აი ამიტომ მინდოდა პატარა მანქანა. ეხლა ეს რო დიდი იყო, შეიძლება ცხვირი ცუდად ქონდა, აი ამ ხელა რო იყო. ტრაილერიც შემოეტევა აქ. და მიჭირე შევიკრა. ცოტა ერთი 10-15 სანტიმეტრი კიდე შეიძლებოდა შემოწეო, მაგრამ არ მინდა კაცო. მაგრამ პირველი თუ გუშინ დაიწყე ხო ეგ არა, გუშინ ორი მანქანა არ იყო. წინ, აი აქ ნახე, აი იქ მეყენა გუშინ უყურე, ის რო აყენია ზუსტად. ქვემოთ არაფერი არ იდგა, ზემოთ ეს იდგა და ესე ამოვიდა. მაგას პარალელურიც არ ქვია კარის არსად არაა გამოსასვლელი. ხო. სხვას რო გუშინ იქ მეყენა. მერე იქ ავედი, იქ მოვკრუქე. საკეთე. მოკლედ ვეჩნად არის აქ ადგილები. ეს საშენო ადგილი აქ მიაპარკინგებ. დაიჭი. ეს საფულე ერთი მომეცი, ერთი წუთი შევიკრა მცივა. მედი შეიკარი რა ვაფშე. ვაფშე მიაპარკინგე რა. თან აქ იმხელა ადგილი ერთი მანქანა დადგება რა დასჭირდეს. იმხელა ადგილია აგერ. ადგილი არის, დაპარკინგებულიც არის და წავიდეთ რა. წავედით ბაზარში. და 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 და. 50 ლარი მაქვს ხალხო. 50 ლარს ხარჯავ, მეც არა. ამეტი არ მაქვს. ანუ ხიში მოგაქვს? 50 ლარი. ა? 50 ლარი. აბა იქ ბაზარში ვაშლს ბარათით ვერ იყიდი.